ემორის უნივერსიტეტი 2017 წლიდან ქართულ პარტნიორებთან ერთად თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტთან კოალიცია დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის და პარტნიორების საერთაშორისო განვითარებისთვის USAID-ის ხელშეწყობით და საგრანტო პროგრამის ფარგლებში ახორციელებს ფიზიკური რეაბილიტაციის განვითარების პროგრამას საქართველოში. ეს იყო 4-წლიანი პროექტი, რომელიც ახლა მარტში დასრულდა. და ამ პროექტის მიწურულს ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ საქართველოში იყო საჭიროება იმ ბავშვებისათვის, რომელსაც აქვთ გარკვეული სახის ფიზიკური იქნება ეს თუ განსაკუთრებით ნეირო ფსიქოლოგიური დარღვევები, მათ შესაჭიროებად გარკვეული სახის დახმარების გაწევა, რომ მათ შეძლოს სრულყოფილი სოციალური ადაპტირება გარემოსთან, განსაკუთრებით აკადემიურ გარემოსთან, განსაკუთრებული გამოწვევები მათ უჩნდებათ, როდესაც ისინი მიდიან სკოლაში და ხვდებიან ან საბავშვო ბაღებში და სასკოლო გარემოში. სწორედ ეს აღმოვაჩინეთ ჩვენი სხვადასხვა კვლევების შედეგად და სწორედ ეს გახდა ჩვენი მომავალი პროექტის მიზანი, რომ დაგვეარსებინა საქართველოში სწორედ ჩვენ პარტნიორებთან ერთად დავხმარებოდით ემორის უნივერსიტეტიდან და შეგვექმნა ერთობლივი პროექტი და პროგრამა, დაგვეარსებინა ბავშვთა ადრეული განვითარების აკადემია, რომელსაც ქალბატონი ნინო უდგას სათავეში. დღეს ძალიან დიდი გამოცდილების მქონე პროფესიონალი არის და დღეს ეს აკადემია უკვე ფუნქციონირებს 2021 წლიდან, ფართოვდება და დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენს ქართველ და უცხოელ კოლეგებთან ერთად შევძლებთ ახალი სიტყვის თქმას და ძალიან დიდი დახმარების გაწევას შევძლებთ იმ მომავალ თაობებისთვის, რომელსაც ეს სჭირდება. კაპიტანინა, უფრო დეტალურად მინდა გკითხოთ, რა ტიპის საჭიროებების მქონე ბავშვებზეა საუბარი და 2-დან 10 წელი ეს არის ის პერიოდი, როდესაც ამ ტიპის პრობლემები უვლინდებათ იმ ბავშვებს, რომლებისთვისაც მსგავსი აკადემია შეიქმნა? უფრო დეტალურად რომ გაგვარკვიოთ. 2-დან ეს არის პირველ რიგში გათვლილი ბავშვებისთვის, რომლებსაც ახასიათებს ნეიროგანვითარებით გამოწვეული სხვადასხვა ტიპის დარღვევებისთვის, ეს არის ბავშვი პრობლემებს, განვითარების სხვადასხვა ტიპის დარღვევის მქონეები. რატო 2-დან 10 წელი? ამ და თვითონ როდესაც შეიქმნა ეს ლაპარაკი ყო ამ აკადემიის შექმნაზე, ჩვენ გვინდოდა გვეთქვა გარკვეულად ახალი სიტყვა, ახალი ტიპის მომსახურება შემოგვეტანა, რომელიც მთლად ისე არ არის თვითონ აი სერვისები, რომლებიც დღეისთვის არსებობს, არ უწევდნენ ამ ტიპის მომსახურებას. შესაბამისად ინდივიდუალური იყო ეს ტიპის სერვისები. არის ინდივიდუალურად, არის ჯგუფური მუშაობაც, მაგრამ კურიკულუმი, რომლითაც დღეს აკადემია სთავაზობს სოციალური უნარების განმავითარებელ პროგრამას, მასთან ამ ბავშვებს, ეს არის ახლად შემუშავებული ამერიკული სტანდარტიდან გადმოტანილი ერთი, რომ ჩვენ გავაკეთეთ თვითონ პროგრამის აპრობირება, თარგმნეთ და გავაკეთეთ მისი აპრობირება, მერე კადრები გადავამზადეთ, იმიტომ რომ ესენი ყველანი უშუალოდ არიან დატრენინგებული ამ მიმართულებით. იმიტომ რომ კი ბატონო, ეს არის ჯგუფური აქტივობები, მაგრამ ამ ჯგუფურ აქტივობაში ყველა ბავშვის თითოეული ნარე და საჭიროება არის ინდივიდუალურად შეფასებული და ჯგუფში ხდება ყველა ბავშვის ის საჭირო უნარის სოციალური აქტივობების თვალსაზრისით განვითარება. შესაბამისად თვითონ განვითარების ეტაპებიც მოითხოვს სხვადასხვანაირ მიდგომას სპეციალისტების მხრიდან. იმიტომ რომ 2-დან 10 წლამდე ჯერ კიდე გვაქვს ჩვენ იმის შესაძლებლობა, რომ ამ ბავშვების შესაძლებლობები, რესურსები, რომელიც მათ ჯერ კიდე აქვთ შიგნიდან, ხო, ამოვიტანოთ და განვითარებას დავაწიოთ. 10 წლიდან ამის შესაძლებლობა რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ იკითხება უკვე სპეციალისტების მიზნები, იმიტომ რომ იქ უფრო დიდი აქცენტი ქცდება გარემოს ადაპტაციაზე, იმისთვის რომ ამ ბავშვებმა შეძლონ საკუთარი შესაძლებლობების რეალიზება და ნაკლებად კოგნიტური უნარების ასე ვთქვათ განვითარებას. რა ტიპის სერვისებზე საუბარი, უფრო დეტალურად რომ გვაუბროთ? ყველა ტიპის სერვისი გვაქვს. პირველი ეს არის გუნდური მუშაობა, ჯგუფური თერაპიები, სადაც მუშაობს ქცევითი თერაპევტი, აკადემიური უნარების სპეციალისტი, რაც არის ჩვენთვის სიახლე, მუშაობს ინტელექტის, ემოციური ინტელექტის განმავითარებელი თერაპია. ანუ ემოციური ინტელექტი თავისთავად ჩვენთვის რას ნიშნავს, რომ ეს მე მაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ საკუთარი თავი ვმართო სწორად და კარგად, ხო? აი ჩვენ შევძელით და თვითონ სპეციალისტებმა, პრობლემით ამას აკეთებდნენ ტიპიური განვითარების ბავშვებთან, დღეს ჩვენ ამას ვაკეთებთ უკვე აუტისტური სპექტრის დარღვევის მქონე ბავშვებთანაც. არის ხელოვნების თერაპია, არის მუსთერაპია, რომ ამას აკეთებს ძალიან ჭკვიანი თერაპევტი, რომელიც თვითონ პრაქტიკულად მუშაობდა ამერიკაში ამ მიმართულებით და ნუმეკლეთ, აი ეს არის მთლიანად გუნდი მეტყველების თერაპევტი, რასაკვირველია, გვაქვს სენსორული პროფილის შეფასების შესაძლებლობა და სენსორული ოკუპაციური თერაპევტი ერთვება აი ამ მიმართულებით. ანუ იდეა მდგომარეობს რაში, ეს არ არის რომ ჩვენ ყველაფერს ქაოსურად ბავშვს თავაზობთ. იკრიბება გუნდი ექიმის და ქცევის ანალიტიკოსის
შემატკენ ლობიც სადაც ხდება მშობელთან ერთად საჭიროებების გამოყოფა და აქედან გამომდინარე მე რეკო იმ თერაპიული პაკეტების შეთავაზება ბავშვისთვის რომელიც ყველაზე უფრო ეფექტური იქნება იმისთვის რომ ამ ბავშვის დამოუკიდებელი ფუნქციონირების ხარისხი გაიზარდოს იქნება ეს კოგნიტორი მიმართულებით მუდმივად ხდება ამ ბავშვებთან შესაძლო წლების განმავლობაში იცით როგორ არის როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ დიაგნოზა აუტისტური სპექტრის არის მდგომარეობა. მდგომარეობა ნიშნავს, რომ ეს მთელი ცხოვრების განმავლობაში გრძელდება, მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ უნარები არ იცვლება, ხო? შესაბამისად, სპექტრი არის ძალიან დიდი, ყველა ბავშვი არის უნიკალური შემთხვევა. თქვენ ვერ ნახავთ ერთნაირ აუტისტს. იმდენი აუტისტი რამდენიც იბადება, იმდენი ახლებური სიმპტომით ბავშვი ჩნდება. შესაბამისად, იმის თქმა თუ რა ვადაში რა უნარი როგორ წამო, ამის თქმა რთულია, მაგრამ რასაკვირველია, პროცესი მიდის მანამდე ჩვენი დახმარების თვალსაზრისით, ვიდრე ბავშვს ამის საჭირო აქვს. შესაძლებელია გახდეს რაღაცა ტიპის წყვეტა. შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ აი ხა ეს ყველაფერი კარგად არის, უკვე შეგვიძლია გაგიშვათ, მაგრამ გვაქვს ჩვენი იმის სიგნალი, რომ შეიძლება გარდამავალ ასაკში რაღაცები ისევ წამოვიდეს. იქ მშობელს ეუბნება აუცილებლად, რომ აი ეს რისკები არსებობს, როგორც კი სიმპტომატიკა წამოვა, მობრძანდით კი ბატონო ჩვენი სათქონს გვარდითვართ. და რა არის ზოგადად ორივეს მინდა გკითხოთ ის მთავარი პრობლემები, რაც ასეთი ტიპის ბავშვებისთვის დღესდღეობით საქართველოში არსებობს. რა თქმა უნდა, ეს არის სოციალური გარემოსთან ადაპტაცია, ეს არის სოციალური აპლიკაცია იმუნარჩევების, რომელსაც დღეს ეს ბავშვები იძენენ. საქართველოში არის ცენტრები, რომელიც თერაპიებს თავაზობს, არის ძალიან ბევრი სერვისები, მათ შორის არის კარგი სერვისები, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ სწორედ აი ქალბატონმანო კარგად გაუხაზირო, ჩვენი მიზანი არის რომ ის სერვისი, რომელსაც ჩვენ თავაზობთ და ის თერაპია, ან ის უნარჩვევები, რომელსაც შეიძენს ამ თერაპიების და ამ სერვისების შედეგად თვითოეული მონაწილე, თვითოეული ბავში, ხო, ამისი სოციალური პრაქტიკული აპლიკაციის შესაძლებლობა მიეცეს, ხო? ჩვენ ამისათვის შევქმნით გარემო, მაგალითად, რომელშიც არის სპეციალურად გზები მოწყობილი, გადასასვლელები, შუქნიშანი, ხო? ერთი არას გააკეთებს თერაპევტთან, მასწავლებელთან ერთ-ერთზე, თუნდაც ჯგუფი მასწავლებელთან, მაგრამ მეორე არის აქედან გამოსული ბავშვი სახლში ან სკოლაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, სასკოლო გარემო ძალიან ხშირად ამ ბავშვებს ექმნებათ პრობლემები სასკოლო აკადემიურ გარემოში, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც შესაბამისად ისინი შედეგად ჩამორჩებიან, ხო, აკადემიურ ცხოვრებას. ამ ბავშვებს ყველას აქვს უნიკალური აკადემიური ინტელექტუალური უნარჩვევები. უბრალოდ მათ სჭირდებათ ხელშეწყობა მისი რეალიზაციის. ამიტომ ჩვენი მიზანი არის სწორედ რომ აი ჩვენს პარტნიორებთან ერთად, ჩვენს კოლეგებთან ერთად აი გზები მოძებნოთ და რაც შეიძლება გავხსნათ ამ უნარჩვევების, ამ შესაძლებლობების გამომჟღავნების და რეალიზაციის საშუალებები. აი სწორედ ასე არის ჩვენი მიმართულება, სწორედ ეს არის მიზანი ამ აკადემიის შექმნის და თუმცა ეს სერვისები თბილისში მცხოვრები ბავშვებისთვის არის ხომ ამჟამად ხელმისაწვდომი? ჩვენ აუცილებლად კი არის ძალიან, როგორც მოგეხსენება, თუ არც ძალიან ახალი გახსნილები, სულ რამდენიმე თვეა რაც მუშაობა დაიწყო აკადემიამ, თუმცა ძალიან მალე ვაპირებთ რომ სერვისების განვითარება დაიწყოთ რეგიონალურად და შეიქმნას ამისი ქსელი.